საბერძნეთის კუნძულებზე ტყის ხანძრის გამო ასობით ტურისტია ევაკუირებული. ტყის მასშტაბური ხანძრიდან გამომდინარე ტურისტული კომპანიები იძულებულები გახდნენ საბერძნეთის კუნძულ კოსე დასასვენებლად ჩასული. ასობით ტურისტი ტერიტორიიდან გაიყვანათ. ევაკუირებული ადამიანები თავდაპირველად სკოლების სპორტულ დარბაზებში გადაიყვანეს. ბერძნული გამოცემების ინფორმაციით სტიქიის ზონიდან დაახლოებით 10000 ადამიანი, ტურისტი და ადგილობრივი მაცხოვრებლები იქნა ევაკუირებული. ამ დროისთვის უკვე ლოკალიზებულია ხანძარი, რომელიც კარდამენის მიმართულებით ვრცელდებოდა. კუნძულ კოსის გარდა ხანძარია ქიოსსა და კრეტაზეც.